მაგალითად ერთ-ერთი მაგალითი იყო ბიზანტიის ელჩი, როდესაც მივიდა და კითხულობდა სად არის ხალიფა, სად მოლაპარაკებებზე იყო მისული და ყველა მიუთითა იქეთ არის, მივიდა და საბოლოოს ბიზანტიის ელჩი თვლიდა რომ უნდა ყოფილიყო როგორც თქვათ რა ვიცი, კეისრის ნაცვლებს ჰქონდა დიდი სასახლე უნდა და მის გაოგნებას საზღვარი არ ჰქონდა, როდესაც დაინახა რომ წმინდა ომარი ხალიფა პალმის ძირში ეძინა და სანამ გაიღვიძებდა ალბათ ფიქრობდა ის კაცი რომ ნუ თუ ეს ის ადამიანია რომელსაც ემორჩილება ამდენი მუსლიმი, ამდენი ადამიანი, ამდენი სიმართლის მთქმელი კაცი, ამდენი ვაჟკაცი, ამდენი სულიერად ამაღლებული ადამიანი. ნუ თუ ეს ის ადამიანია, რომელსაც შესწევს ძალა, რომ აი საკუთარი სიტყვა თქვას სოფლიოს იმდროინდელი სოფლიოს ნებისმიერ ადგილას. და ეს სიტყვა არ არის უბრალოდ ზერელენა თქვა მის სიტყვა. ნუ თუ ეს ის ადამიანია, რომელზეც საუბრობენ რომ ის არის ომარ ფარუყ, რომელსაც შეუძლია სიმართლის და სიცრუის ერთმანეთიდან გარჩევა. შესაძლოა უზენაესი ალლაჰის წყალობა იყო წმინდა ომარზე, რომ მას შეეძლო ელემენტარულად უცებ გამოეთვალა ვინ ამბობდა სიმართლეს, ვინ ამბობდა ტყუილს. ეს ის ადამიანი იყო, რომელზეც მუჰამედი ალეიჰისალათუ ვესალამ ამბობდა, რომ ფიცავარ ალლაჰს, როდესაც ეშმაკი ხედავს, შეიტანი ხედავს, გზას იცვლის და უკან მიდის. ეს ის ადამიანი იყო, როდესაც მისი თანდასწრების დროს ნამდვილად შეიტანს ძალა არ ქონდა და არავინ არ ფიქრობდა დამსწრე ადამიანთაგან ბოროტებაზე, მლიქვნელობაზე, კაცის გაყიდვაზე, ფლიდობაზე, ქურდობაზე და ასე შემდეგ. ხო, იყო ადამიანი, რომელიც ამბობდა რომ პიროვნება. ჩემს მმართველობის პერიოდში საცხა ჩემს მართვად ტერიტორიაზე გელმაცროთ ხარი შეჭამოს. მე მისგან პასუხისმგებელი ვიქნები და მეშინია რომ ალლაჰი მე ამაზე პასუხს მომკითხავსო. აი ერთ-ერთი მაგალითი არსებობს, როდესაც ომარს თავის სამუშაო კაბინეტში, ასე ვთქვათ, თუ ამას სამუშაო კაბინეტი ეწოდება, რა თქმა უნდა, სტუმარი ესტუმრება და ომარი სანთელით, მოხსენიებული იქ როგორც სანთელი, ანათებს ამ ოთახს და მუშაობს. და როდესაც მუშაობას დაამთავრებს და სტუმრისკენ შეტრიალდება, ერთ სანთელს ჩააქრობს, ანუ ერთ ლამპას ჩაანათობს, პირობითად ასე ჩააქრობს და ხელს, ნუ როგორც ეწოდება ხოლმე იმ დროს რასაც ანათებდნენ და მეორეს გაანათებს. გაოცებული მისი ნათესავი მეგობარი სტუმარი შეეკითხება, კი მაგრამ ერთი ჩააქრე და მეორე რატომ აანთეო და ისე ეუბნება რომ ეს ერთი იყო სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსებადი ლამპა, მე მაშინ სახელმწიფო ბიუჯეტიდან სახელმწიფო საქმეს ვაკეთებდი, ეხლა კი შენ ხარ ჩემი პირადი სტუმარი და ამიტომ მე უნდა ავანთო ის რაც ჩემი პირადი ჯიბიდან ფინანსდება. აი ეს ალბათ შეიძლება თანამედროვე საზოგადოებას ისეთ ზღვარგადასულ საზოგადოებას, რა ვიცი, დაშორებულ საზოგადოებას ამ პრინციპებისგან ეს ზღაპრად ეჩვენება, მაგრამ ეს ხალხი მართლაც ასე ცხოვრობდა და მართლაც ასეთი სამართლიანი იყო კაცი, რომელიც თავის სტუმარს, პირად სტუმარსაც კი სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსებად ლამპათი არ მიიღებდა. კიდევ მახსენდება ერთი ისტორია, როდესაც ომარი რადიალლაჰუ ანჰუ მისი ქალიშვილი იყო მუჰამედის მეუღლე სალლალლაჰუ ალეიჰი ვესალამ, ხოსტები ჰავსა და აი საჰაბეები მოგროვდნენ და ძალიან დაბიო ტანსაცმელი აცვია ამ ჩვენს ხალიფას ამბობდნენ და იქნებ რაღაცნაირად მოახერხოთ რომ ტანსაცმელი შეუცვალოთ რა ახალი ქსოვილისგან რაღაცა, იმიტომ რომ ხალხი მოდის, რაღაცა ელჩები მოდიან, სახელმწიფოებთან ურთიერთობა რაღაცეებია და შეიძლება რომ ამას, მაგრამ ვერავინ ვერ მივიდა და ვერ შებედა პირდაპირ რომ სახელმწიფო ხაზინიდან გამოყოფილი თანხით მისთვის შეეძინათ ძვირფასი ქსოვილით შეკერილი ტანსამოსი რა. და რატო ვერ შებედეს? იმიტომ რომ იცოდნენ რომ არ აიღებდა რა. იცოდნენ რომ ის ამას არ დათანხმდებოდა, იმიტომ რომ ეს საკმარისია ჩემთვის. მე მიფარავს სხეულს, ეს საკმარისია ჩემთვის. იტყოდა ამას, იცოდნენ და ამიტომ მიუშვეს გოგონა, ანუ მისი შვილი. შვილი თან მუჰამედის მეუღლე სალლალლაჰუ ალეიჰი ვესალამ და უთხრა მამა ასე გადაწყვეტეს საჰაბეებმა და მე მომიშვეს და გენიალური იყო ომარის პასუხი. მან უთხრა მე მყავდა ორი მეგობარია. ასე ვთქვათ, რომლებიც ერთი
რომელმაც ერთი ადგილიდან, ერთი წერტილიდან საბოლოო წერტილამდე გადაწყვიტეს სვლა, ანუ მოგზაურობა. მეც მათთან ერთად ვიყავი. ამათგან ორმა ერთი წერტილიდან საბოლოო წერტილამდე მიაღწია. ესენი იყვნენ მუჰამედი სალლალაჰუ ალეიჰი ვასალამ და ეს იყო აბუ ბაქრი რადიალლაჰუ ანჰუ. იმათ ეს ცხოვრება ასე გააკეთეს. თავის გალიშვილს ეკითხება, გახსოვს თუ არა მუჰამედის ოჯახში სალლალაჰუ ალეიჰი ვასალამ როგორი სიტუაცია იყო? როგორი აი მაგალითად მატერიალური თვალსაზრისით როგორი სიტუაცია იყო? მაშინ გალიშვილმა უთხრა, რომ ნამდვილად მახსოვს მამა, ეს იყო ის, რომ უკიდურესად აუცილებელი საჭიროების ნივთები ჰქონდა სახლში. მაშინ უთხრა, რომ ასე იყო აბუ ბაქრიც. და მე მინდა რომ ჩემს მეგობრებს დავეწიო და მივიდე იმ ადგილას, სადაც ისინი წავიდნენ და ნუ თუ შენ შვილო არ გინდა და იმ ადამიანებს არ უნდა ის რომ მე ამ საქმეში მივაღწიო წარმატებას და ამაზე შეწყდა საუბარი. ანუ არ იყო ეს ადამიანი, რომელიც რაღაც მატერიალური კეთილდღეობის გამო რაღაცას გააკეთებდა. არ გააკეთებდა ისთვის, გააკეთებდა იმისათვის, რომ ალლაჰის რელიგია, ისლამი გავრცელდეს და გავრცელებული იყო და სხვა შორის ამას ძალიან კარგად გაართვა თავი მეორე ხალიფამ ომარ იბნ ხატაბმა რადიალლაჰუ ანჰუ. თან ერთი ისტორიაც არის, თუ ჩვენ დრო გვაქვს, თუ არა ოსმანზეც და რადიალლაჰუ ანჰუ და ალბათ ჯობია ბარემ წმინდა ომარიზე საუბრით დავასრულოთ და ის ისტორია, რომელზეც თქვენ საუბრობდეთ, ისიც მოვყვეთ, ვინაიდან როგორც ჩანს ჩვენი დრო აღარ გვეყობა წმინდა ოსმანზე და წმინდა ალიზე სასაუბროთ. ეს ბუნებრივი იყო. მოვა ალბათ დრო, როდესაც ჩვენ გავაგზავნებთ ამ პიროვნებებზეც, ამ ხალიფებზეც საუბარს, ვინაიდან ქართველი მაყურებლისთვის ალბათ საინტერესო იქნება ოსმანზე საუბარი, წმინდა ოსმანზე საუბარი, ვინაიდან იგი იყო, ანუ მის დროს შემოვიდა ისლამი საქართველოში და ასე ვთქვათ, მის დროს დაიწყო, როგორც საქართველოში ეწოდებიან ხოლმე, არაბობა საქართველოში. ალბათ საინტერესო იქნება ჩვენი მაყურებლისთვის, მაგრამ მოდი აღარ გადავიდეთ ამ კუთხით და დავასრულოთ აქ, ანუ თქვენ ისვისი. აი მე უბრალოდ იმის თქმა მინდოდა, აი კიდევ ერთხელ, აი საქმე რაში იყო, იცით, აი თემურ შენ იცი, რომ აი მუსლიმანს, ანუ მუსლიმს ადამიანს ეს არა აქვს იმის შიში, რომ თქვათ, აი იცი, დაიჭერენ მას და აი ციხეში ჩააჯენენ და ამის გამო უი რა ეშველება და ასე შემდეგ და ამის გამო არ მოიპარავს. არამს და არამს. წმინდა ომარს ამის პრობლემა არ ქონდა რადიალლაჰუ ანჰუ. არც აბუ ბაქარს ქონდა ამის პრობლემა. უბრალოდ ეს იყო ხაუფი ქვია მას არაბულად ალლაჰის შიში. ისინი იყვნენ შიშით, ამ შიშით შეიცნობდნენ უზენაეს ალლაჰს და რიდი ალბათ. რიდი, ხო, ასეთნაირად რომ აი, როდესაც ისინი ლოცულობდნენ, საჰაბეები ლოცულობდნენ, იცოდნენ რა გათვალისწინებული ჰქონდათ თუ ვისთან ჰქონდა, ვის წინაშე აღავლენდნენ ლოცვას, ნამაზს ვის წინაშე აღავლენდნენ, ისინი ამას აკეთებდნენ თრთოლვით. მათ ეშინოდათ უზენაესი ალლაჰის სიდიადისა იმ მომენტში. თვით მუჰამედ სალლალაჰუ ალეიჰი ვასალამ ამას ამბობდა, რომ როგორ არ უნდა გეშინოდეთ, როდესაც ალლაჰთან გაქვს ურთიერთობა, სამყაროს გამჩენის, ყველაფრის გამჩენის, რომელსაც არ დასასრული, აღარ დასაწყისი. და ამის მაგალითი არის ზუსტად ის, რაზეც ჩვენ საუბრობთ, რომ ამ ადამიანებს არამს და არამს არ შეიძლება დავაბრალოთ, რომ ამ ადამიანებს რაღაცა პოლიტიკური თვალსაზრისით დაწინაურება, რაღაცას მატერიალური თვალსაზრისით განდიდების მანია და ასეთი რაღაცა გამორიცხულია, ვინც ისლამს ოდნავ მაინც იცნობს. და აი აბუ ბაქრის გარდაცვალების დროს, სანამ გარდაიცვალებოდა აბუ ბაქრი, მაშინ ომარს თხოვა რომ მოდიო, მოვიდა და უთხრა რომ იცით, ია ომარ იქ ოთახის ერთ-ერთ ნაწილში მივუდით და იქ არის ერთი თიხის ქილა და მიდი იქ ის აიღეო უთხრა და იმანს აიღო და ნახა რომ ნახევარი იყო სავსე ოქროს ფულით. და რა არის ეს აბუ ბაქარ უთხრა? აბუ ბაქარმა უთხრა რომ ეს არის ის რასაც მე ხაზინიდან ვიღებდი ჩემი ხალიფობის პერიოდში. იმის ნახევარი არის ეს. ახლა ზოგიერთ ჩვენ აი მუსლიმებს ახლა ხო ამის თქმის დროს ცოტა რიდის და შიშის გრძნობა უნდა გაგვიაქტიურდეს. რას აკეთებდა ადამიანი, რომელზეც მუჰამედი ამბობდა სალლალაჰუ ალეიჰი ვასალამ, რომ მისი რწმენა რომ სასტორის ერთ მხარეს დავდოთ და მთელი უმმეთის რწმენა რომ მეორე მხარეზე დავდოთ, აბუ ბაქრის რწმენა გადაწონის.
ასაგებია, აი ეს მან რა თქვა? მან თქვა რომ ეს ნახევარი ოქრო უნდა დავაბრუნო მე ხაზინაში, იმიტომ რომ მე არ დამჭირდა იმდენი რაც ავიღე. ხოლო დანარჩენი ნახევარი რაც მე ამ საქმიანობაში მე დავხარჯე, მას ჰქონდა კერძო მიწის ნაკვეთი და ომარს დაუბარა რომ ე ომარ შენ ეს მიწის ნაკვეთი გაყიდე და დანარჩენი ის შეავსე, რაც მე ავიღე ხაზინიდან. იმიტომ რომ ეს არის მუსლიმთა ხაზინა, რომელსაც მსახურალი ხელით მიახლება, ხო? ალლაჰისგან არის დასჯადი პირდაპირ. ამ საინტერესო ისტორიით დავემშვიდობეთ ჩვენს მაყურებელს. მაყურებელს კი შევახსენებ ჩვენი სტუმარი იყო მირზა მიქათაძე. კარგად ვსანდებოდეთ.